ცხადია, რომ იქ მომივიდა როგორ მიმდინარეობს საყოველთაო ჯანდაცვა, დავარქვათ, აღმოფხვრა კი ბატონო, ეხლა დახმარების შემდეგ თვითონ განიხილეს ეს საკითხი. გამოვიცეთ ესე ბრძანება, რომ იქნება ესეც და არა სხვანაირად. იგი ერთხელ დასტურდება, რომ ქვეყნისთვისაც ძალიან მნიშვნელოვანია, იმედია მოგვარებადი უთანხმოებები, რომელზეც ალბათ შეგვეძლება რა და იმ გულით ისეთივე მოუღაჭირდება, როგორც საშუალება, რომ გარკვეულ მიმართულებებზე ვისაუბროთ, ვგულისხმობ პირველად ჯანდაცვას და უკვე მეტი. დღეს გვქონდა შეხვედრა სამგრელოს რეგიონის სამედიცინო საზოგადოებასთან, სადაც მე მათ ჩავაბარე ერთგვარი ანგარიში მიმდინარე პროექტების შესახებ, გვქონდა მსჯელობა პირველადი ჯანდაცვის რეფორმის შესახებ, ასევე მოვისმენე მათგან მათი შენიშვნები, სურვილები და გვქონდა საქმიანი დისკუსია. მეტად საქმიანი და აქტუალური საკითხების განხილვა იყო ამ შეხვედრაზე. განსაკუთრებული აქცენტი გაკეთდა პირველადი ჯანდაცვის რგოლზე, იმ რეფორმებზე, რაც ხორციელდება ჩვენს ქვეყანაში მოსახლეობის სამედიცინო მომსახურეობის გაუმჯობესების მიზნით. ექიმებისათვის ძალიან სასარგებლო შეხვედრას ჰქონდა ადგილი.